ხაშური ღოზე შენი სახელია ბოთლზე დავლიე შენი ვერსი რეპერობა შორია ლოცებ რეპერო რეპერო და მართლა ხო არ გეფერო აღარ დარჩა სხვისი ადგილი აქ ჩემია ეს ფერო შეპირფერო ვაგდებ ფლოუებს მე და სეტაპი წაგდე დამიწა აღარ ბრუნავს რო გავრეპე მე დაიცად მე დავიცავ ჩემ მიწებს აქ ვამიწებ ყველა ტიპებს სანამ თვალს დამადგავ გათვალე და ბოდიში ნოიზის თან ჩვენ არ გვაქვს ერთი სათვალე. კაი, ცოტა ხანი გადი დამაცადე ძმა და შენ რეპის გარდა ფეხბურთშიც კი სულ ერთად ვართ. კარში მე ვარ კასილასი ნიკო მარცხნივ რონალდო. პირველი ვერ, მაგრამ მეორე სეზონი მომაქვს ბრო. ჩემი ჯერი მოვიდა დავაყენე ბოლი და ვითამაშე მკვლელის როლი გოლი გავიტანე შორიდან. ჩემი ბოლო მტერი გახდა ჩემი დამჯერი და მე თუ დიდი ცხვირი მაქვს ნოიძის მოვუქნიე დავჭერი. მე გავაჩემე ბიტს, ცოტა ხანი მერე ნიკოს, ჩვენ ერთად მოხვდათ ფიტს, მერე ვიწვალეთ ბევრს ეს ფითი რო ძალიან მაგარი იყოს, yeah. კაი ბიჭო, აქ ფლოუები მესმინა მოცეკვავი ხარ და იცი ყველა დინკა მაგარი არა ის ხარ მაგარი გნი და ვიცი ბეჩი მოგიება გინდა ვიცი ვიცი ვიციო და შემოგახდა კვიცი მაგრამ ვერ მოიგებ ალბათ უკვე ეგეც იცი თუ იცი რომ ვერ მოიგებ მაშინ რაღაც მიხსნი არ ვარ battle MC ბიჭო მე ვიქნები არტისტი მოცეკვავე ბიჭო წაგვიცეკვე და ისი ხო და ფუ ფუ გამოიღე პირისკენ ნუ მიიქანებ სულ სულ მომაშორე ეს ვიღაცა ფუ ჩუ. ვაკეთებ ბიზნესს თან ამას ვეძახი ბიზნესს არასდროს ვისახავ მიზნებს მიზნები თვითონ მიმიზნებს ია კიდევ ერთი მაგ მიდი და მიდი მიდი დაკეტე და დამიკ ნაკ ნაკ ფანჩები და ფლოუები მაგ და დავახურე მე ამათ აქ ფანჩი ვისროლე და მისი გზები გადაიკეტა ორივე გაგვდის SMCL თან გადაირეკა ჩემო ფანჩო არ ხარ მარტო შენთან არის ფლოუები და უნდა მანახო ძალა მაგრამ უნდა დავუშალოთ პარაკი გულს ბურთი გავაგორე და ეგრევე დაიშალა. ფლოუ მარკეტი ლაშასთვის მაქვს სიგარეტი ჩემთვის კი ფანჩები ბარები ჩემ რეპს ძლიერად ჩავები შენ თუ შეგაქე ასე გამოდის მაგარს გეღადავები მე ოკეანე გადავლახე არ დამჭირდა ნავები. ბარები და ერთად გავრები და ერთად ვაგდებ ბიტებს სულ წამებში და MCL-ს ბეთლი აქვს მე კი დემომში და ლაშა იარაღით მე კი მომაქვს ბიდა. გეტყვი აქ მე მოვდივარ მომავლიდან კიდე ბევრ ბეთლებში გამოვალ მიმაქ. ალბათ ბევრი ფიქრობს რეპში რა უნდა ამას მე დოკმა შემაფასა და თქვენ ვის ბაძავთ. როცა გადავწყვიტე ცოტა დამესვენა მარა ვერა მინდა ბევრი გავრეპო გავრითმო თითოეული ბგერა. კიდე ვაჭერ პედალს პედალს და მერე ვინ გაბედავს.